ოკეი, გვაქვს ესეთი ამოცანა. თუ ავტომობილი მოძრაობს 72 კმ/სთ სიჩქარით, რამდენ მეტრს გადის ის წამში? ესე იგი, ყველას გვივლია 72 კმ/სთ სიჩქარით და ახლა გავარკვევთ თურმე ამ დროს ერთ წამში რამდენ მეტრს გადის ავტომობილი. ამისათვის გვაქვს ორი გზა. 72 გავამრავლოთ 1000-ზე, რადგან კილომეტრში 1000 მეტრია და საათი გადავიყვანოთ წამებში, ხო? 60 წუთი, 60 ჯერ 60 წამი, ანუ 3600 წამი. შემდეგ 72000 თუ გაიყოფა 3600-ზე, მივიღებთ ერთ წამში რამდენ მეტრს გადის ეს ჩვენი ავტომობილი და აღმოჩნდება, რომ გადის თურმე 20 მეტრს. ამბავი ისაა, რომ ასეთ ამოცანებში შეგვიძლია ჩვენ მარტივი პროპორცია ჩავწეროთ, თუ კი ზეპირად გვეცოდინება, რომ 18 კმ/სთ არის 5 მეტრ/წამი. ამ ინფორმაციით უკვე მარტივად გავაკეთებთ პროპორციას, მაგალითად 72 შემთხვევაში ვხედავთ, რომ ესე იგი 4ჯერ მეტია სიჩქარე, შესაბამისად 4ჯერ მეტი იქნება მეტრ-წამებშიც და მარტივია პროპორციით მოკლედ გაკეთება.